მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GGPLAY, ვაგრძელებ Hogwarts Legacy. ვაგრძელებ და გიბრუნდებით დამატებითი მისიების შესრულების ადგილიდან. რა თქმა უნდა, დღეს ვაპირებ შევასრულო და გავიყვანო ეს quest-ები, ეს დამატებითი მისიები ბოლოში, რადგან ვიცი, რამოდენიმე თქვენგანი თუ არა, რა ვიცი, ახლა იქნებით ისეთი ადამიანები, ვინც ამ quest-ის დასასრულს ელოდებით. აქედან გამომდინარე, სულ ერთი კაცი უყურებდეს დამატებით ეპიზოდებს. მინდა იმერს გული არ დავწყვიტო და მინდა ეს quest-ები გავიყვანო ბოლოში, იმის და მიუხედავად, რომ მე ეს side quest-ები უკვე ცოტა მომბეზდა და ცოტა ყელში ამომივიდა. ეხლა, სანამ წავალთ, მოდი გადავიდეთ დამატებით დავალებებში, ვნახოთ რა ხდება. ფენიქსის quest-ი ჯერჯერობით ცხოველების quest-ი არ ჩანს, ესა არის. ეს არის დამატებითი დავალებები, რომლის შესრულებისასაც, ანუ აღებისას, ამ დავალების აღებისას, თამაშმა მომცა მინიმაპი. ამ მაპზე უნდა ვიხელმძღვანელო, რაღაც კონკრეტული ადგილია მონიშნული და ამ ღია სამყაროში უნდა მოვძებნო ის კონკრეტული ადგილი, რომელიც ამ მისიის თანახმად არის ნაგულის ხმევი. ეხლა ეს მეზარება მე მაგრად, ესეთი დავალების შესრულება. და ეხლა მაქვს სხვათაშორის დავალება. ბარის ხელმძღვანელს უნდა მივიდე, უნდა ვესაუბრო, რაღაცის გაკეთებას მთხოვს რა, რაღაცაში უნდა დავეხმარო. ეგ დავაზობთ. ალბათ ხელი გავუმართოთ, მოვეხმაროთ, მაგრამ სანამ წავალთ. It's always nice to see a familiar. რაღაცები გავყიდოთ ძმებო, გაყიდვა მინდა იქიდან გამომდინარე, რომ თან A pleasure doing დრო გავა. თან გამოჩნდება ის დამატებითი დავალებები, რომლის შესრულებაც ყველაზე ძალიან მინდა. ანუ ფენიქსის quest-ს გულისხმობ რა, ფენიქსის quest-ი მჭირდება. რადგან ეგ ცხოველი დავითრიო, ესენი მივყიდოთ, ლეგენდარულს ყველაფერს ვიტოვებ, ლეგენდარულები იყოს. 5000 გამოვიმუშავე. თითქმის. всё. ესენი მოვიტოვოთ. ეს ყველაზე ძვირია, ესენი, მაგრამ იყოს ჯერჯერობით. Let me know if there's anything else I can do to help. გამყიდველმა ჯიგარმა თუ რამე დაგჭირდა მომავალში მომმართი არ იქნება პრობლემაო. ეხლა მივიდეთ ბარში. და უნდა ვესაუბრო, აქ მეორე quest-ი გაიჩნდა. ნახე, რამდენი დამატებითი აქტივობა ამ თამაში. Oh, I do hope Mary and her neighbors aren't harmed. იმედი მაქვს მერის და მათ მეზობლებს ყველაფერი რიგზე აქვთ. ესე არის. კაი. მოდი ამას დავილაპარაკოთ რა. სირონა რაიანს. Hello, Sirona. I received your owl. How are you? Hello, my friend. Did you ever find Lodgog? უთხარით რომ სოვასგან წერილი მივიღეთ, ბუს დახმარებით მივიღეთ წერილი და ლოდგოკი აინტერესებს ამას რა, ლოდგოკი თუ მოძებნეო რა. მოდი უთხრათ რომ მას ვესაუბრეთ და ვნახეთ. I did, thank you. We had a good conversation. He sends you his best. Glad to hear it. I shan't ask for details of your little chat, and I'll refrain from telling you to be მინდა careful შეგახსენოთ. yet again. არის ის გნომი, რომელიც ჯაშუშად ყოდა შეგზავნილი რანროკის ბანაკში. და რანროკმა ის მოკლა. Owl mentioned you're needing my help with something. I do. I thought you might be just the person to do a favor for my friend Dorothy Sprottle in Upper Hogsfield. I've actually met Mrs. Sprottle. I recently spoke with her about her friend Claire Beaumont. She's lovely. Her late husband Aidan was a friend of my father's. In fact, I'd stayed with Dot and Aidan the summers I waited tables here as a student. I've seen her a few times since Aidan passed, but the pub's been so busy lately, I've not been as attentive as I'd have liked. I wonder if you might pop in and see her. She may need some help collecting ingredients for her supply of Wiggenweld potion. And you could retrieve something of mine in the process. A box, full of old letters and such. რამდენი გველაპარაკა ბიჭო რა. I'll try to go and see her when I can. It would mean the world to me. ვიღაც თავის მეგობრის მოძებნას გვთავაზობს, მომიძებნე ისო, რადგან ის რაღაც სპეციალური ნივთების მოსაძებნად გავგზავნე და დიდი ხნის განმავლობაში უკან არ დაბრუნებულაო. You'll find the hamlet just north of Mr. Rib and I from the Ashwinders. We have come so far. წერილი We მოგვივიდა. should discuss the next steps. ნატსაიონაისგან როგორც ხედავთ.
ეს ის quest-ია რა წინა ეპიზოდში რაღაცები რო ვიკითხეთ, მოწმეებს რო ეძებდით რაღაც პატარ-პატარა გამოძიებები რო ჩავატარეთ, ეგ quest-ი დავძრათ, მაგრამ ეხლა ეს რო ესე უაზროთ შუაში არ გავწყვიტოთ. You're worrying far too much. მე გთავაზობთ 400 მეტრში ჩავაფრინოთ ჩვენი ცოცხის დახმარებით. დავძრათ ეს quest-ი, გავიყვანოთ ბოლოში და ამის დასრულების შემდეგ უკვე Here I come. ამ ნაცსაის quest-იც დავძრათ რა. აქ რაღაც არის ხო? აქ ამის გატეხვა მეზარება. ძალიან ბევრი კარია გასატეხი ამ თამაში და ცოტა არ იყოს მეზარება. ცოტა არ იყოს მეზარება, არა, კარგად მეზარება. ნუ 1-2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ, 5-ჯერ სახალისო ასწორებს, ორამაგრად ტყდება, ესე ვთქვათ, ბოქლომები, საკეტები, იძახი, გისწორდება, რა თქმა უნდა, ბაზარი არა. მაგრამ გარკვეული დროის გასვლის შემდეგ უკვე ყელშია და ზედმეტი არაფერი არ ვარგა რა თამაშებში, ვაფშე არაფერი. აი, This place is in. ობას დაროვა ბიჭებს. You're the little sod that saved Treadwell. აჰა, სოფელში ჩამოვედი. Upper Hogsfield. Now where to find Mrs. Sprottle? მისის სპორტელი ვიღაც უნდა ვნახო რა. ეს ვინაა? რას თოხნის, აბა თუ თოხნის ვაფშე. ფოცხი დუჟენიოს, ნახე 13 მტვერებს მიწას. Nice to see you again, Mrs. Sprottle. Actually, Sirona Ryan asked if I'd come and see you. აი, სირონა თქოა თქვენი მონახულება? Dear ო, ჩემი ძვირფასი სირონა. Gem. ის ნამდვილი საგანძურია. For as long as I've known her. ის ყოველთვის ესეთი She thought you კეთილი might იყო, need help რამდენი ხანია collecting ვიცნობ უკვე. ingredients for your Wiggenweld potion. And she's correct. My darling Aiden used to collect hawk lumps for me. Since he died, my supply has dwindled. I'm sorry for your loss, Mrs. Sprottle. Oh, thank you. Love of my life. A bit lost without him. If you wouldn't mind gathering some hawk lumps for me, I'd be happy to compensate you for your time. ნუ ნახეთ ეხლა სირენა მამასთან გამოგზავნა თუ სირონამ, რავი რა უბედურება ქვია, ნუ აზრიც არა აქვს ეხლა რა ქვია ეს დეტალებზე ეხლა არ აქვს ყურადღების გამახვილებას დიდი აზრი. გამოგზავნა ამასთან, ამას ვიღაც ყავს დაბრედილი, ქმარი თუ არ ვიცი, ვიღაც ოჯახის წევრი და რაღაცის გაკეთებას მთავაზობს ესეც სანაცვლოდ რა. აი მოდი Believe it or ვთხრათ. not, I have some with me. ნუ რაღაც არ Thank მოხდანო you. ჩვენმა How პერსონაჟმა. wonderful. The travelling vendors will be thrilled to replenish their stock of Wiggenweld potion. Sirona also mentioned that Mr. Sprottle was bringing her a box of letters when he fell ill. Indeed he was. I'd almost forgotten. I stumbled upon it just before Aiden died. He was hoping to go through it with Sirona over a butterbeer or two. Those two were always like two bowtruckles in a branch. Aiden took ill when he was collecting hawk lumps on his way to see her. He made it home, but I fear he dropped the box in the cavern. რაღაც ხუთია სხვათა შორის ამ ხუთშია რესურსები და ეს ხუთი სადღაც გამოქვაბულთან ახლოს დაიკარგა მეგობრებო. Thank you, Mrs. Sprottle. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მე აქ დაგელოდებით. And the vendors I help. როდესაც მურლოკომნეის შეაგროვებ თუ ნუ არ ვიცი ეგ რა არის, მე მოდიო რა, კაი. ამან გითხრა ეხლა ამ ქალბატონმა რომ ეს ყუთი, ეს კარობკა მოდი ესე უხეშად დაუძახოთ, სადღაც გამოქვაბულთან ახლოს დაიკარგა. გამოქვაბულთან ახლოს კიდე. Ясно, იქნებიან ჩვენი ძმები. Nothing to poach in Arrancher except This must be the cavern Mrs. Sprottle mentioned. აუ, მე ხარა გავაძრე თქვენ აზიახა და რას ვკადროლობთ. ბუჩქებში ვიმალებოდი სხვათა შორის ბალახებში. უცებ მეგონა რომ ასასინს თამაშობდი. არა და აქ იმენა აზრი არ აქვს ეგეთ ამალვას. თუ რამეს არ მოეფარი და არა მოეფარი, იმენა ვერ იმალება პერსონაჟი. მეგობრებო, მოდი ესეთი რა აქ თავზე დახტომა რომ შემეძლოს. ისე ესეთი რაღაც რო შეიძლებოდეს რა, როგორც ასასინებში. მოწინააღმდეგეს თავზე რო ვახდებოდე, მაგრად გაასწორებს. ოპა, ჰაერში დაბლოკე. ადი ბიჭო აქ. შენ რა გინდა შეარასწორო თავში? აი. всё. ეხლა რას მალავენ ჯიგრები ბანაკში მოდი შევამოწმოთ. რაღაცას უეჭველი მალავენ. რა არის? ოპა, მესამე ლეველის ქვა ბიჭო. ოპა, თან ბნელი მაგიის ქვა. კაია. კაია, ძმო. საინტერესო რაღაცისთვის მოსულართ. კაი, აჰა, გამოქვაბული.
hall clumps to Mrs. Sprottle, but I still need to visit the cave to find. Better have a look around. всё, See ვეძებთ about the ახლა. hall clumps and the box of letters. რას ვეძებთ ზუსტად მეც ვერ That's all გავიგე. the hall clumps for now. მაგრამ Mrs. ნებისმიერ Sprottle should be შემთხვევაში, pleased. როდესაც ბოლოში გავალთ მეგობრებო, ამ კვესტის ბოლოში დამკაში, Confringo. ყველაფერს ვნახავთ და შევამოწმოთ. ეხლა აქ რა გზა გაიხსნა? ოპა, თევზი ნახე. მოდი ება. Confringo. თუ მოკლავს. გააბრუა წამიერად. კაი, მოიცა აქ რაღაცეებია. შეაგროვეთ სირონას წერილები, თამაში ესეთ რაღაცას მეუბნება. ზო. ეს რა არის? ხუთები? Revelio. მეტი არაფერი. კაი. ამ ესე თქვა ხუთებში მეგონა რომ იმალებოდა რესურსები, მაგრამ სინამდვილეში ყოფილა რაღაც კონკრეტული წერილები. ნუ არია ქვევითაა ახლა რასაც ვუყურებ. კვლევის არია, რომელიც უნდა მოვიკულიოთ ის ტერიტორია. Revelio. და დავაიძმებოთ, დავიწყოთ ყურადღებით ამ ტერიტორიის გასუფთავება. Either I'll have to fight that troll. ნახეთ რა კაცი გაიჩიტა, მაგრამ ამან რო იცოდეს ახლა რა შესაძლებლობა მაქვს დავაი. არ ვიცი ძმაო რა. ეს ჭადოქრობა. სასაულებს ჩადის ჩემი ვაფშე არ წყდება გული რომ სებასტიანის კვესტი ბოლოში გავიყვანე და ეს ავიღე რა. ამის არაღება. ამ თამაში არის დანაშაული. ნუ ნებისმიერი ადამიანი რომელიც RPG ჟანრის თამაშს თამაშობს, ცდილობს განავითაროს სწორედ პერსონაჟი, მაგრად მოხოდოს ის და ზოგადად ისეთი რუნი კატაკა იქნება, ნუ რა ვიცი თუ შესაძლებლობა იქნება თუ რა იქნება, აურჩიოს და შეარჩიოს ისეთი რომელიც მისცემს მას დიდ დემეიჯს და ეხლა ეს მაგია რაც სებასტიანმა გვასწავლა, ეს ლეგენდარული აბრაკადაბრა. ეს არის იმენა ნამდვილი ჩეთერობა, რასაც ქვია, ნუ სასწაულია რა, ძალიან ძლიერია მეგობრებო, ძალიან. ნებისმიერ მოწინააღმდეგეზე მუშაობს, გარდა ფინალური ბოსისა, ნუ ფინალურ ბოსს რანროგზე ვაფშე არ იმუშავა. Revelio. Revelio გავაძროთ, აქ რა ხდება ძმებო? ამას ვერ ესვრი შენ ამას ჭიდრი? რამფენ ვერ ესვრის, რა, ესვრის, ყველაფერს ესვრის, კაი, მოიცა. ეხლა რა ყუთია, ვა? Revelio. Revelio. რამდენი სოკო იყო რა ამბავია ჩ. კაი. სოკოები კაია, მაგრამ სოკოების მოსაკრეფად ეხლა აქ არ მოსულა. სოკოს საკრეფად არ ვართ გამოსულები. ოპ, ციყვებს იცოცხლე. ეს რა არის? ოპა. ერთი წერილი მეგობრებო, მეორე წერილი. და აი ხუთი ბიჭო. This must be Sorona's box of letters. აჰა, წერილები, კაი. ერთი წერილი დამჭა მხოლოდ და გავდივარ აქედან. ეს ერთი წერილი. აი. I should take this box. I think that's everything. ეგა, აქ Sorona ყველაფერია. will be glad to. უნდა დავაბრუნო ისინი სირონასთანო, წამო. და ეხლა ძმებო, მივცეთ გაზი. მიუაჭიროთ უცებ. ჩვენი ცოცხით. მივარბინოთ ქალბატონთან. და დავიწყოთ მასთან საუბარი. ეხლა დრო რო აღარ დავკარგო. გადავალ ტელეპორტაციით, იმიტომ რომ სოფელში ცოცხით გადასავლებას მაინც ვერ ვახერხებ. ცოცხიდან უნდა ჩამოვიდე. ეხლა პირდაპირ ცოცხით შემესვლოს მისიამდე მისვლა ტელეპორტაციას აღარ გავაკეთებდი, მაგრამ ჩამოვალ. Get any more cozy than Hogsmeade. ვნახოთ აბა, რა მოხდება. Hello, Sorona. I have good news. I was able to provide your friend Mrs. Sprottle with some hall clumps for her Wiggamel potion, and I found your box of letters. Oh, thank you. I knew you were the one to ask.
ნუ ყველაფერი შევაგროვეთ უთხარით და გითხრა რომ ვიცოდი რომ თქვენზე ესე ვთქვათ, თქვენი ესე ვთქვათ, დახმარება გამომადგებოდაო რა, მქონდა თქვენი იმედიო და არჩევს და როარო რა, ეგეთი პონტი გაიჩნდა. And for returning this box of letters. It's nice to reflect on good memories. აჰა, всё. ნუ რავი, ხა სიმართლე გითხრათ, სერიოზული კვესტი შევასრულეთ მეთქი, რაღაც მნიშვნელოვანი გავიგეთ მეთქი, მოგატყუებთ. არა, ნებისმიერ შემთხვევაში დრო გავიყვანეთ. და დროის გაყვანის შემდეგ მეგთავაზობთ, გავაგრძელოთ პოპის კვესტი. პოპის კვესტი უფრო მაინტერესებს ვიდრე ზედა კვესტი, ეს ნატის კვესტი შეიძლება ბოლოში არც გავიყვანო. და ამ კვესტის თანახმად უნდა გადავიდე აკრძალული ტყის შუაგულში, კი ბატონო, შუაგულში მიწევს წასვლა. წამო. ნახოთ კენტავრებთან გვაქვს მე მგონი კი ბატონო, ბაზარი რა. ნახოთ შეიძლება ხიპეშიც კონდეს პატარა. დაძაბულობა შეიძლება იყოს. აა, გველოდება პატარა ქალბატონი და დავიწყეთ კენტავრებთან საუბარი. აი, ესენი უნდა მორჩნენ ბაზარს. ეს ძალიან ცუდად გაკეთებული. სანამ პერსონაჟების საუბარს არ ასრულებენ. აი, ვერ ერთვები დიალოგში. მალე რა. მორჩით ბიჭო. დავაი. It's good to see you again, Doran. Did Poppy tell you about everything that's happened? She did, and I am glad to see that you are both safely returned. I did question the wisdom of sending you on a path at a time when that path was unknown at best, deadly at worst. But the acumen of the centaurs is neither personal nor partial. The skies tell us what is to come, and often we do not know what we have seen until it has come to pass. You knew the poachers would try and kill Poppy and me. I did not know, my young friend, but I shall say that I was not surprised. It was in much the same manner that I expected our first meeting. I don't suppose you'd like to start from the beginning. I think Poppy and I could use that. Of course. I find it is often the best place to start, is it not? Many, many moons ago, I divined a series of events. Their meaning long evaded me, until you brought news of the Snidgets and their poacher pursuers. I believe the symbol created by the Mooncalves dance marks the place the Snidgets are hidden. And serendipitously, I believe that I know the ნუ შემთხვევითობების ამჯერად ცხოვრებაშიო. I have seen that symbol only once. და ეს სიმბოლო მხოლოდ ერთხელ მინახავს. Of the forest. აი, რაღაც მთებზე, დღესთან ახლოსო. The Snidgets that have been kept there for so many years may no longer be safe. და უნდა იჩქაროთ რა. ხელში რაც გიჭირათ, ეგ ასე ვთქვათ, დიდსაფრთხეს წარმოადგენსო. ნუ ამ თვარის ქვაზეა მე მგონი საუბარი. ნუ ძალიან ბევრი რაღაც იბაზრა, ძალიან ბევრი რაღაც. I hate to see a creature get put down like. ყველაფერს გადათარგმნას მეგობრებო აზრიც არ აქვს და ეხლა რა უნდა ვქნა მე, ჰა? აქ მორჩა ბაზარი ახლა ესე იგი. აუ ეს ძალიან ცუდად აქვს გაკეთებული რა. კვესტზე მიდიხარ, დიალოგს ისმენ და უშუალოდ კვესტი რო დაიძრას, კიდე ლოდინი გიწევს რა, ვიცი რა, ძალიან დამღლელია, ძალიან, ერთი წუთი. ჰოგვორტსში უნდა გადავიდე, ხო? თუ სად უნდა გადავიდე, ბიჭო, ეხარ გავიდე. გავიგე უფრო სწორედ. ეს რა არის? არა, აქეთ. ერთი წუთი, ძმაო, ერთი წუთი. აქ ვარ მე. მისიას მოყავარ ჰოგვორტსში, მაგრამ ჰოგვორტსში არაფერი ხდება, ერთი წუთი რა, ერთი წუთი, აი გადავალ. და ოპა, აი ნახე ტელეპორტაცია როგორც კი გავაკეთე. კვესტი გამოჩნდა ახალი. მე მგონი ეს კვესტია, რომელიც გვინდა. ოპა. გლაციუს მასწავლის. გლაციუსი უკვე მაქვს მასწავლის სხვათა შორის ეს ყინულის მაგია, გაყინვის მაგია. ანუ პროფესორებთან ერთად მეგობრებო მაგიების სწავლა, როგორც დავაკვირდით, შესაძლებელია საიდ კვესტების შესრულებისასაც. კაი. კაი ძმაო, კაი გასაგებია. შესანიშნავი. ნუ საშინაო დავალებების შესრულებას რო დავანებოთ თავი, პროფესორებთან ესე ვთქვათ.
დავალებების მიტანას, აი საიდ მისიების შესრულებისას ისედაც შევძლებთ ამ ყველაფრის პონას, მოძიებას და რა თქმა უნდა ათვისებას. კაია, ეგეც კაია. Another adventure, are we? Not sure how I'd fare in a little place like this. 140 მეტრი. პოპი შეარასწორო სათხარა. ანუ წინა ეპიზოდში ვიპოვნეთ რაღაც მთვარის ქვა. მთვარის ქვით მეგობრებო, რაღაც ცხოველებმა გამოგვისახეს სიმბოლო მიწაზე და როდესაც ეს სიმბოლო პოპი მაჩვენა კენტავრს, მან გითხრა რაღაც მიმართულება. How remarkable. მოვიდა ჯიგარსონა და დაველაპარაკეთ, აბა. I got here as soon as I could. Did you see the symbol above the entrance? It's the one the mooncalves made at the henge. Of course, Doran implied as much, but to see it up there. Could this actually be where the snidgets are hidden? Let's find out. Doran's waiting for us just up ahead. I'm ready if you are. Can you believe დორანიზე it? ვიდველოდებაო, Actual მოდი snidgets. გავარკვიოთ ახლა ამ ადგილას იმალებიან თუ არა სნიჩეტებიო, სნიჩეტები, რავი, რაღაც არსებები It is a არის. little strange სხვათა having შორის, hiding from მეგობრებო, If we're lucky, ჟმირი ეს there's არის still ძალიან more რეტკი ground for ცხოველი, search. ძალიან რეტკი There was a ცხოველი. fair amount. We, on the other hand, had Doran to guide us. Even if the poachers Opa, do ვერ დავიჭირე somehow stumble ჟმირიკო. upon this place, we shall be long gone. ამას დავიჭერ, როდესაც მესამე ლეველზე გადამყავს ჩემი ესე ვთქვათ. შეიარაღება ამ ცხოველის თმა მესაჭიროება. ეგეც კაია, რომ გავიარეთ ახლა. ბიჭო, Greetings. დორან შმორანი. I hope we haven't kept you waiting long, Doran. Not at all. Then again, it is not I who awaits your arrival. ნუ მთვარის ქვა თუ Do you მოიტანეთო? have the moons? დიდი ხანი არ არის რაც We აკელოდებითო? do. Good. It is as important to what happens next as both of you are. So, what does ამ საქმისთვის რომლის შესრულებასაც ჩვენ მოპირებთ, ეს მთვარის ქვა მნიშვნელოვანია, ისევე როგორც თქვენი აკოფნაო. ალბათ აქ უნდა There's მოვათავსო, only ხო? one way to find out. და რაღაც პატარა თავსატეხიც As for რაღაც how მევა. to go about that, ოპა, the two of you საინტერესოა. may know better than anyone. იმედია ეს თავსატეხი ძალიან არ გვაწვალებს, მოვათავსოთ და რა ხდება ახლა აქ, რა ხდება? განათდა ყველაფერი, ხო? ბევრი სიმბოლოა მიწაზე. და კონკრეტული სიმბოლოები გამოსახულია ზევითე. მოიცა ეს რას ვაკეთებ? დავიწყოთ ახლა, რავი, რას ვაკეთებ, მეც არ ვიცი. I wonder if the pennies moved. That did it. ოპა, რა Look, გამომივიდა, Doran ბიჭო? opened the way. I suspect you all. კარი, მეგობრებო, პირველივე ზახოძე გავხსენი, პირველივეზე. I'm afraid I must leave რანაირად გამომივიდა, ხო არ at least გადავწაღო? for a time. You're not coming in with us. აჰა. If the snidgets are here, the herd will want to see the truth of it for themselves. ნუ ჩვენთან ერთად არ მოდის კენტავრი. და წავედით. მეგობრებო, აშკარად საინტერესო ადგილას მივდივართ, რადგან შესასვლელის კარი, ნუ რავი, ძალიან ესე ვთქვათ, მაგიურად იყო დაკეტილი და გასაიდუმლოვებული. You haven't seen my grand study. Revelio. ეს რა არის? Look at the murals on the wall. They're all creatures. ძალიან უცნაური This place ადგილია must have რა. been built to ძალიან protect them. უცნაური. აი, They have ცხოველები. nothing to fear. What makes you say that? საინტერესოა. The poacher camps always felt oppressive. It's hard to explain, but the feeling was palpable. At least to me. The sense I get აუ, რა here is ლამაზი of ადგილია, sympathy and რა. calm. ძალიან Quite the განსხვავებული opposite ადგილია. of the poacher camps. და თავიდან ბოლომდე ეს ჩვენით უნდა მოვიკვლიოთ, ხო, ეს ტერიტორია. ანუ წასასვლელიც, შესასვლელიც და გასასვლელიც ჩვენით უნდა ვიპოვნოთ. კაია, კაი. ზევით ასლა შემიძლია, რასაც უყურებ, იმიტომ რომ ყუთია ზევით. ზევით რანაირად უნდა ავიდე მე. კითხვა მინდოდა და აი ხედა. აი რანაირად.
ავიდეთ ეს ტერიტორია შევამოწმოთ. აი რაღაც ნახდად იმალება. გასაგებია, ოთახისთვის ვიპოვნეთ დეტალი, ახალი დეტალი. აქ რა ხდება ძმებო? ძალიან ჩვეულებრივად შეიძლებოდა ეს ტერიტორია გამოგვეტოვებინა, მაგრამ შევამჩნიე ახლა აქ რაღაც არის. ოპა, ეს რა ნისლია ბიჭო წინ. ეს რა უბედურებაა წინე. რისთვის მოვედი? Whoever built this place certainly liked to read. And the books are all about creatures. ნუ ხუთის გულისთვის მოსულვართ. აი გავიდეთ. She would. I can't wait to tell her all about it. გავიდეთ, აი წინაკაც არის რაღაც. ხუთი. რაღაც ძალიან სიწყნარია და რატოა ესეთი სიწყნარი აქ ბიჭო ამიხსენით ვინა. აქ ლევიოსო ეხა 100%-იანი ასაკტყვილა არ იქნება. და ეხა ყურადღებით გამოვიხედოთ აქ რაღაც უნდა იყოს. ნუ ამ ადგილას ამ პლატფორმებზე ყუთები უნდა დავდოთ მეგობრებო. ერთ ყუთს ზევით ხედავ. კაი, მოიცა. მეორესაც ხედავ, კი ბატონო. მოდი ჯერ ამ ხარეს ავიდეთ. აი ესე. აჰა. ეს ჩამოვიტანო ქვევით. ამას აქ ყინვის სიმბოლო. ანუ ეს უნდა მოვათავსოთ აქ. და აი, ეს აქ დაუშვათ ეს აქ. ეხლა. ჩვენ წამოძმა. წამოყევი. მაგრამ ეს რა თმინდა, ეს აღარ თმინდა პრინციპში. ეგრევე შემიძლია მოვიზიდო. მოდი ძმა აქ შენ. ამას ცეცხლი მეგობრებო. ამასაც მე მგონი ყინვა უნდა, აი ყინვა. ოპ, ყინვა. всё. რა თქმა უნდა, რა ჭკვიანურად არის მოფიქრებულიო. კაი, რას ლაპარაკობ. შეხედი ამ ადგილს. დავაი ხა აქედან. არა. ხოვები პასიურობენ, აფრენა არ უნდათ. რა ხდება? რა იყო ესო? ოპა. ესენი საიდან მოვიდნენ? ოპა. ბრაკონიერები ძმებო. ბრაკონიერებს ახლა ჩაუტაროთ ვამბიოშკა. მოდი ბიჭოაკ. ეს პოპი რასაც უყურებ ბრძოლაში კომბოსტოებს ხმარობს. კენტავრები უფრო სწორედ გვეხმარებიან ესენი? თუ რა თქმა უნდა ესენი თხისველები არიან, ცხოველები კიდე თხისბინადრები და რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად ღებულობენ ბრძოლაში მონაწილეობას. არა, დიდად არ ჭირდება ამას დახმარება. ამას რა უნდა ბიჭო? ამ მარასწორს რა უნდა ამას? მოდი ბიჭოაკ. всё, მეგობრებო, მე მგონი ბრძოლა მარტივად გავიარეთ.
ეხლა ნახოთ ბრძოლის დასრულების შემდეგ რა მოხდება რა. We're fine, but if you hadn't got here when you did, I led Sen წამოკრიფოთ. რა არის ნახოთ? Against your kind. I am glad to have witnessed this. I now believe all that Rebellion. They are the ones I saw, Finish your work. ეხლა თამაში მეუბნებო და მაფრთხილებს ესეთ რაღაცას გახსენის საცსავის კარებიო. რანაირად გავხსნა საცსავის კარები? ობა. კაი მოიცა. მაგნაირები გაგვიხსნია ძმაო. ძმებოდადებო, მაგნაირები გაგვიხსნია 1 წუთი. გავიაროთ ლოკაციაზე, რაღაცები წამოკრიფოთ, რაღაცები შევაგროთ, დავათვალიეროთ ყველაფერი და უნდათვალიერების პროცესში დარწმუნებული ვარ აღმოვაჩენთ ისეთ დეტალს, რაც ამ კარის გახსნაში გაგვეხმარება. ეს იყო სულ ბიჭო? მე მგონა პატარა თავსატეხი გაიჩნდებოდა. ოპა, საინტერესოა ძმებო, ძალზედ საინტერესოა, ნახოთ. There they are. Now, all that remains is to break the charm. You want us to? ნუ აი კვერცხები. მაინტერესებს ძალიან. ანუ ნუ რეალურად ვიცი და მაქვს ინფორმაცია, რომ ამ თამაში ფენიქსი ფრინველი არსებობს. Which they are. You should do it. და იმედია ეს ფენიქსის კვერცხებია. უკეთესი იქნება შენქნა ეს ყველაფერიო. ნახე რაღაც მაგია უნდა მოხსნათ კვერცხებს. მაგიით არიან დაცულები ისინი. თავდაცვა აქვთ მაგიური ბარიერი რაღაც. ოპა რა არის ბიჭო ესე, ჰა? Merlin, they're lovely. ეს რა What გაიჩია? happens now? They can't care for themselves, and surely once word gets out of their reappearance. No harm will come to them. The centaurs will see to that. You have my word. ნუ კენტავრები მათ მიხედავენ, სიტყვას გაძლეო. დიდი მადლობა დორან. Helping us to find them. შენ and დაგვეხმარი to მათ fight მოძებნაში for them. და მათ დაცვაში. It is you who deserves the merit, child. მადლობა, გეკუთვნის შენ შვილო Did ჩემო. what the poachers would never have. Remember that. შენ გააკეთე ის, რაც არ გააკეთეს ბრაკონიერებმა. ბიჭო, რა არსებები, რა ფრინველის არსებები არიან ესენი? You both fought bravely today. Allow us to carry the mantle from here. ეს დავალება If ასე it's შესრულდა alright, და ესე დასრულდა? Stay behind and spend a little more time with the snidgets. კაი, მეგობრებო, კაი, 1 წუთი. ნუ დავალება შესრულდა. და რა ვიცი, აბა, ამ პოპის კვესტი ესე სრულდება ნიუჟელი? რა ვიცი, აბა, არ ვიცი. რაც არ ვიცი, იმასთან დაკავშირებით რა ვთქვა. ეხლა. აქედან ტელეპორტაცია დავივიწყოთ, ეს ძალიან ცუდია და ეს ძალიან არ მომწონს, როდესაც ლოკაციის ბოლოში გადიხარ, ტელეპორტაციას ვერ აკეთებ. პეშკომ უნდა გახვიდე. არის დეტალები ამ თამაში, რომელიც ძალიან მომეწონა და რომელიც ზოგადად ინოვაციაა გეიმინგ სამყაროსთვის, მაგრამ არის დეტალები, რომლებიც უკვე კარგად მივიწყებული დეტალებია. და კარგი გამაღიზიანებელი დეტალებია. ეხლა მაგალითად, რა ვიცი, open world ჟანრის თამაში, აი გამოქვაბულიდან სიტყვას თუ დანჯენიდან სადაც გინდა იყო, სწრაფი ტელეპორტაცია ნებისმიერ ადგილას უნდა შეგეძლოს რა. ესე უკან დაბრუნება გარკვეული ტერიტორიების აუცილებელი არ უნდა იყოს. ნუ ეს იმას ნიშნავს, რომ დიდი დანჯენები ამ თამაშს არ აქვს, თორე ეხლა Assassin's-ში, ნუ რა ვიცი, ეხლა Witcher-ში უზარმაზარი დანჯენები როა. ერთი თავიდან ბოლოსში რო გადიხარ და ბოლოს უკვე სულ ბოლომდე რო გასუფთავებული აქვს თელი ტერიტორია, არ უნდა გაიძულებდეს თამაში და არ გაიძულებს მაგ თამაშებში ყველაფერი ხელახლა გაიარო და მას შემდეგ გააღწიო ტერიტორიიდან. ნუ ალბათ ხვდებით, რასაც ვიძახი.
ბევრი თქვენგანი დამეთანხმებით კიდევაც, ну შეიძლება იყვნენ ისეთები, ვინც არ დამეთანხმება, მაგრამ ნებისმიერ პონჩი ეს არის ჩემი აზრი, მე ესე ვფიქრობ რა. ამას რა უნდა ეხლა ეს სად უნდა მენახა წეხან ერთი წუთი ეს სად უნდა მენახა ეს არასწორი ეს და ეს უნდა მენახა ჩვენ ჰოგვარდსთან ახლოს ხო? კი ბატონო, აი სადღაცა აქ. ძალიან ცნაურადაა რა გაკეთებული ეხა. აქ გადავიდეთ ამ ოთახში. ნუ სამყაროს ვიზუალი მეგობრებო. გრაფიკულად როგორ გამოიყურება თამაში, მომწონს, ძალიან ლამაზია, მართლა ლამაზია. I have been meaning to speak with you. I still can't believe we escaped და the gameplay და Ashwinders. მექანიკები You ცოტა may not დამღლელი realize აქვს. it, but you are the talk of the school since you saved me that day. I wonder how everyone knows about it. I told my mother in the hope that she would be more forgiving of what I have been up to if it came from me. She likely told other professors, and news travels quickly. Unfortunately, she might, in fact, have been even less forgiving than I'd hoped. If she knew more about what you've done, I suspect she'd be proud. If she knew any more about what I've done, she would never let me out of her sight again. I'm sorry. Has Officer Singer done anything with the evidence we provided? She has not. Harlow is as strong as ever. Someone needs to stop him, whether it is us or Officer Singer. If someone had stopped the monsters like him in Matabeleland, my father would be alive today. What exactly happened to your father? It was a beautiful day. My mother had gone to tend to a neighbor who was ill, and so my father and I were galloping in the savannah. Galloping? Your father was also an animagus, I take it? He could become the most majestic giraffe, and he would carry me on his back, my arms around his neck. We were on our way home. ნახეთ რა საინტერესო ამბავს იხსენებს ამ გოგონას მამას შეეძლო ისეთი ჯადოქრობები, რომლის დახმარებითაც ნებისმიერი ცხოველის ფორმის მიღება შეეძლო. მახსოვს როგორ იქცეოდა ჟირაფათო და მის კისერზე რო ვიყავი, არ დამოიწყდება არასოდეს რა. ჟირაფათ. And was hit. As he fell, my father changed back into his human form. იზე ადამიანს ცხოველად გადაქცევა თუ უნდა და ნუ არიან ეგეთები ზოგს აქვს რაღაც სურვილები ცხოვრებაში გააჩნია ზოგს რა უნდა, მაგრამ თუ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებსაც ცხოველად უნდათ გადაქცევა, ჟირაფად გადაქცევა რატო უნდა ისურვო არ ვიცი. როდესაც ამდენი რა ვიცი ლევამოსილი დაუმარცხებელი სწრაფი ძლიერი არსება ყოს პლანეტაზე რა ჟირაფობა რატო უნდა მოგინდეს არ ვიცი მაგი არ ვიცი ძმებო. I'm sorry, Natty. I can't imagine what you've been through. Your father sounds exceptional. He was. ნუ ნატი წარმომიდგენია რესი გადატანა მოგიწია დარწმუნებული რომ ამას შენ იყო კარგი ადამიანიო რა. ისე ყარაჩოლებრივი და ძალიან კარგი. My father had a saying about that. Yes, I remember. Rain does not fall on one roof alone. Exactly. რაღაც დევიზი გაიხსენა, წვიმით არა წვიმს, მხოლოდ და მხოლოდ ერთ სახურავსო რა, ერთდროულად აწვიმს ბევრსო ვერ გავიგე ეს რა შუაშია. აი, ამას ვებაზრე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ გადამარჩინე და შენი საქციელი, შენი პასტუპკა ყველაფერზე მაღლად გასო. ერთი აქ რა ხდება რა. Revelio. აბა ვინ გამოვა დაფასთან დღეს? არ გისმენენ რაღაცე? დაუყვირ ერთიება? არ უსმენენ მეგობრებო? მასწავლებლის როლი ვერ მოირგო ჩვენმა პერსონაჟმა? კაი, მოდი ახლა ესეთი რაღაც გავაკეთოთ. მოდი მეგობრებო, ნუ საიდ მისიებს ვასრულებთ ახლა როგორც სიუჟეტური მისიები იყო 1 საათიანები, მას რაღაცებს ვეღარ შეგვირდებით, მოდი დავასრულოთ აქ. დაალაიქეთ ეს ეპიზოდი, გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარიზღილაკი და ვნახოთ რას ვიზავთ დროებით მომავალ შეხვედრამდე და რა ვიცი, გაფასებთ ყველას, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის მეგობრებო.